მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ასეთ თემაზე. ცოტა ისეთი უცხო თემა იქნება ახლა დღეს ჩვენთვის. დღეს მოვუსმინე ცნობილი ეზოტერიკოსის სახელად მარიამი გვარსაღარ დავასახელებ. ესე გამოსვლა იყო. Man ძალიან ლოგიკურად თანმიმდევრობით ჩამოაყალიბა მთელი ის უბედურებები, რაც გველოდება მომავალ წელს და ნაწილობრივ წლევანდელ წელსაც დაიწყება წლევანდელ წელს და ასე გაგრძელდება და 7 წელი, 7 წელი და მერეც ალბათ. ესე იგი, მე მაინტერესებს რამდენად სიმართლეს შეესაბამება ამ ეზოთერიკოსის აი ეს ნათქვამი. მეხუთე განზომილებაში გადავდივართ. კი ბატონო, ეს ბუნებრივია, ბევრი ვერ გაუძლებს ამ დიდ გარდატეხას გადასვლას. რატომ იცით? იმიტომ რომ ვიბრაციების ამბავია, ეს იმით განსხვავებული ვიბრაციები იქნება. ადამიანი, რომელიც დაბალ ვიბრაციებზეა, მას ძალიან გაუჭირდება მაღალ ვიბრაციებში გადასვლა. ძალიან, ძალიან გაუჭირდება. ამიტომ შემოკარგებო, ეხლავე დაიწყეთ ამაზე მუშაობა. თქვენ სულიერებაზე დაიწყეთ მუშაობა. ტაძარი, ლოცვა, მედიტაციები. განდევნეთ თქვენგან აი ეს რაღაცა ცხოველური ჟინი, ხორციელი ლტოლვა, გადაჭარბებული აი რაღაცა სექსუალური, ასე ვთქვათ, ასეთ მოთხოვნილებებზე ფიქრი, გადამეტებული ფიქრი და უფრო ეცადეთ, რომ მენტალურად გაიზარდოთ, მენტალურად განვითარდეთ. სულიერად, სულიერად, ამდენადაც მეხუთე განზომილება ითხოვს უფრო მეტად სულიერებას. მოდით ნახოთ აბა. ქალბატონი მარიამის, ეზოთერიკოს მარიამის, აი ეს გამოსვლა, რამდენად იქნება რეალობა, რამდენად ასრულდება რეალობაში, ჩვენთან მიმართებაში. აბა ნახოთ, შევეკითხოთ. ანუ იქ საუბარი იყო, მოკლედ გეტყვით, იქ საუბარი იყო ჩიპიზაციაზე, მასონების მიერ ადამიანების რაღაც ერთ ინფორმაციულ ველში გაერთიანებაზე, კრიპტო ვალუტის შემოტანაზე, ვალუტის ერთი ვალუტის შემოტანაზე და დაბალი ვალუტის დანარჩენი ვალუტები, ევრო, დოლარი და დანარჩენი რაც არის, იმათი გაუფასიურება, რომ ავადმყოფობებიც იქნება, კოვიდის ახალი შტამი იქნება, რომ ეს კოვიდი წაიყვანს ბევრ ადამიანს, როგორც აცრილებს, ასევე აუცრილებს და განსაკუთრებით აცრილებს. აბა ნახოთ ერთი. ესე იგი, მაინტერესებს რა, მაინტერესებს რამდენად რეალურია ამ ქალბატონის აი ეს გამოსვლა და რამდენად შეესაბამება სიმართლეს, რამდენად ვართ აი ამ საშიშროების ქვეშ, რაც ამ ქალბატონმა ჩამოაყალიბა და მოგვაწოდა, ასე ვთქვათ, ყოველდღიურად ისედაც, როგორი პრობლემურია ყოველი დღე, ხო? რა გვესმის, აგერ ომებია, ისრაელი, უკრაინა, ისა, ესა, ხო? პლანეტაზე ცუდი ამბები ხდება. აშკარად პლანეტა განიცდის მიმდინაროს პლანეტის მეხუთე განზომილებაში გადასვლა. მეხუთე განზომილება რა არის ეს? ფერს იცვლის რა, ენერგიას, აი იცვლის, როგორც გველი იცვლის ტყავს, აი ესე გამოიცვლის პლანეტა რაღაცა თავის გარს. ბოროტება დამარცხდება. სიკეთე გამოიმარჯვებს ბოროტებაზე. ამიტომაც აი ამ ვიბრაციებს, აი ამ რყევებს ძალიან ცუდად გადაიტანენ დაბალ ვიბრაციებიანი ადამიანები. დაბალი ვიბრაციები რა არის? ეს არის ნერვიულობა, აგრესია, შურისძიება, რაც ცუდია, გესმით, რაც ცუდია, რა, პიროვნულად ცუდია, ქურდობა, მზაკვრობა, აი ესეთი რაღაცები, ამპარტავნება, გარყვნილება. ამიტომ ეცადეთ შემოკარგებო, რომ ეს ყველაფერი გაუშვათ თქვენგან, განთავისუფლდით. გაისუფთავეთ თქვენი სული, რომ შევხვდეთ. ჩვენ უკვე გავდივართ ამ გარდამავალ პერიოდს. მესამე განზომილებიდან პირდაპირ გადავდივართ მეხუთე განზომილებაში, იმიტომ რომ მეოთხე არის ძალიან მოკლე. ეს არის როგორც ხიდი დამაკავშირებელი მესამის და მეხუთეს შორის. მეოთხეს გავივლით და უკვე დაიწყება მეხუთეც. უკვე დაწყებულია ეს პროცესი. იფიქრეთ თქვენ სულიერებაზე, რომ გაუძლოთ აი ამ ვიბრაციებს. იქნება ჰიპერტონია გახშირებული, იქნება სხვადასხვა დაავადებები გახშირებული, ინსულტების რაოდენობა გახშირდება, ინფარქტების. შეინარჩუნეთ სიმშვიდე, შეინარჩუნეთ ადამიანობა, შეინარჩუნეთ თქვენი პიროვნება და გასუფთავეთ თქვენი სული უარყოფითი ენერგიებისგან, სიბილწისგან, ბოღმისგან,
ბოროტებისგან, შურისგან და გახდით უფრო მომთმენი, მიმტევებელი, თქვენი გული გაივსეთ სიყვარულით, გესმით მოყვასის მიმართ, შეიყვარეთ საკუთარი თავი, შეიყვარეთ საკუთარი თავი და შეიყვარეთ მტერი ისე როგორც საკუთარი თავი, გესმით? Eri დაინახეთ, ტერში დაინახეთ მოყვარე. Ai სწორედ მაშინ იქნება თქვენი სულის განკურნება, მაშინ დაიწყება თქვენი სულის განკურნება, მტერსაც რომ აღიქვამთ მოყვარეთ. Მიუტევეთ, შეიბრალეთ. Მოეხვიეთ, დაიმეგობრეთ. Იცით როგორ გაიზრდებით სულიერად? Ვერ იცნობთ საკუთარ თავს, ვერ იცნობთ. Ისე ამაღლდებით. Da, ის თქვენი მტერიც განიკურნება თავისი რაღაცა იმ ბოროტი ბუნებისაგან განიკურნება, იმიტომ რომ თქვენ ხო იქნებით მიმტევებელი, მიმტევებლობა გადამდებია, ჩემუკარგებო, სიყვარული, მიმტევებლობა, ეს არის გადამდები, ძალიან კარგია, შესაშურია პირდაპირ, მტერსაც კი შეშურდება და ისიც გახდება თქვენაირი კეთილი, სიკეთე არის გადამდები და ეს პლანეტაზე გაიმარჯოს სიკეთე. Მოდით ვნახოთ რამდენად რა გველოდება, აბა ვნახოთ რა გველოდება ჩვენ მომავალში, რა გველოდება. Რა გველოდება. Ნამდვილად იქნება. Ნამდვილად იქნება ემოციური პერიოდი, მაგრამ ამის პარალელურად არის ღვთისშეწევნაც და ღვთისმფარველობაც. გაჩვენებთ ამას ყველაფერს. Კი ბატონო, ნამდვილად იქნება დაბნეულობა, ნამდვილად იქნება ავადმყოფობა. Აი ნახეთ, წინსვლა, წინსვლას უშლის ხელს რაღაცა, რაღაცა პრობლემები. Შეხედეთ ამას, ცრემლი, ავადმყოფობა, შეზღუდულობა, რაღაცა ბორკილები, რაღაცა პრობლემები, მაგრამ ღვთისშეწევნა, ღვთისშეწევნა, განსაკუთრებული ღვთისშეწევნა, ავადმყოფობა, ავადმყოფობა. Უნდა დასრულდეს ნარკომანია, უნდა დასრულდეს აი ეს მოსაწევი, ეს მარიხუანა, ეს ყველაფერი, რამაც ფაქტიურად მოახდინა გენოციდი ახალგაზრდების. მეხუთე განზომილება დაასრულებს ამ ყველაფერს, გაასუფთავებს. მეხუთე განზომილებაში ვერავინ ვერ გადავა, მსგავსი ვერავინ ვერ გადავა, ვინც ეწევა, ვინც პლანს ეწევა, ვინც ნარკოტიკს გამოიყენებს, ვინც ალკოჰოლიკია, ვინც ლოთია, ვინც ის არის, ვინც ის არის, რაც კი უარყოფით თვისებებში მოიაზრება, ვერავინ ვერ გადავა მეხუთე განზომილებაში. ისინი ვერ დაიმსახურებენ ამ მაღალ ვიბრაციებს, უბრალოდ ვერ გაუძლებენ. იმდენად დაბალ ვიბრაციებში იმყოფებიან. აი ეს როგორც გამავრთხილებელი, ნუ ამანაც დაადასტურა. სალვადორ დალის ტარომაც დაადასტურა ქალბატონი მარიამის ეზოთერიკოსის სიტყვები. გვარსა არ დავასახერ, თქვენ უკვე გეცოდინებათ ფეისბუქიდან მისი გამოსვლა. Ასე რომ ჩემო კარგებო, ყველაფერი კარგად იქნება. გამოსწორება საკუთარი თავიდან იწყება, საკუთარი თავი შევიცნოთ, საკუთარი თავი შეიცანით პირველ რიგში, შეისწავლეთ რა არის თქვენი აი ეს მკვლელი თვისებები, რა კლავს თქვენს სულს, გამოასწორეთ, განეიტრალეთ ეს თვისებები და ჩანერგეთ მათ მაგივრად კარგი თვისება, კარგი სიყვარულით, მოთბინებით, მიტევებით. Ეს ნეგატიური თვისებები დაიხევს უკან, პატიოსნებით, ერთგულებით, რაც ეწინააღმდეგება ამ რაღაცა უარყოფით თვისებებს, ნარკომანიას, ლოთობას, უყოფაქცევობას, უზნეობას. ეს ყველაფერი, ამ ყველაფერმა უკან უნდა დაიხიოს და უნდა დამარცხდეს ეს ყველაფერი იმისათვის, რომ გადარჩეთ. ვეცადოთ, რომ გავუძლოთ ამ რყევებს, ვეცადოთ, რომ მენტალურად გავიზარდოთ, რომ არ გვინდა ხო სიკვდილი, არ გვინდა. Ვინც სულიერად გდა მგდარია, ის ფაქტიურად არც არის ცოცხალი, ის არის მოარული ზომბი. Ის არ არის მგდარი, მაგრამ სულიერად მგდარი ადამიანი, ეს არის მოსიარული ზომბი. Ასე რომ ჩემო კარგებო, მოდით რა ნუ ვიქნებით მოსიარული ზომბები. თუ სიცოცხლე გვინდა, უნდა ვიცოცხლოთ სუფთად, სუფთა სულით და დაეყველანი გადავსულიყავით მეხუთე განზომილებაში ამ ჩვენ მშვიდობიან პლანეტასთან ერთად. გისურვებთ ყოველ შემთხვევაში, გისურვებთ დიდ სიყვარულს, დიდ მიტევებას, მიტევების გრძნობას, პატიოსნებას, სიმტკიცეს და აი ამ რთული პერიოდის გადალახვას მშვიდობიანად. მომავალ შეხვედრამდე.